ეკალბარდი ცავსე ქუჩა და ქვეწარმავლები დაბა მახინჯაურში. ტერიტორია თითქმის 10 წელია ქალაქის ფარგლებში მოექცა, თუმცა ტურისტებისთვის მიმზიდველი ტერიტორია ამ დრომდე მოუწესრიგებელია. რა აფერხებს ჯინჭარაძის ქუჩის რეაბილიტაციას? ადგილობრივების პროტესტი თამარ კიკნაძის სიუჟეტში. ეს მახინჯაურის ცენტრია. ქალაქის ტერიტორია, სადაც ტურისტები მრავლად გადაადგილდებიან, წლებია ასე გამოიყურება. ჯინჭარაძის ქუჩა ეკალბარდითაა სავსე და ქვეწარმავლები ბუდობენ. ყოფილი უნივერმაღის შენობის დანგრევის შემდეგ კი ადგილობრივებს სხვა მოლოდინი ჰქონდათ. თქოს რომ სასტუმრო უნდა აშენდეს და ხალხი დასაქმდება, კი ბატონო, დასაქმდება, არა უშენს მაგრამ. მას მერე არის 10-12 წელი გასული. დაბორი რო იყო. მე მოვიდა ის ადამიანმა გადაყარა მუსოლი შიდ ზაბორიში. გასუფთავდეს უდა ეს კუთხე და დააშენდეს. გასტინიცა იქნება, სასტუმრო იქნება თუ რაღაცა იქნება, რომ სილამაზე იყოს, მოდის ტურისტი სხვა ყველა ქვეყნებიდან ჩამოდის და უბრალოდ რომ ვთქვათ ამ ხელა ცენტრში ტუალეტი არ არის, მოითხოვს ეს ტურისტი და სირცხვილი არის. საინფორმაციო დაფა, რომელიც შემოვლებულ ღობეზეა გაკრული, მწირ ინფორმაციას შეიცავს. აქ არც მშენებლობის დაწყების და არც დასრულების ვადებია მითითებული. როგორც მერიის არქიტექტურის სამსახურში გავარკვიეთ, ახალი მფლობელის საკუთრებაში 664 კვადრატული მეტრი მიწისნაკვეთი 2015 წელს გადავიდა. იგი კომპანია ბიბეროღლი ჯორჯიას ეკუთვნის. სურს მრავალსართულიანი სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი ააგოს. პროექტი კი მერიასთან ზუსტად 1 წლის წინ აქვს შეთანხმებული. 2016-15 იანვარს გაიცანებართვა, რომლის მოქმედების ვადა არის 2017 წლის სექტემბრამდე. შესაბამისად, მშენებლობის ნებართვის მაძიებელს აქ პერიოდი მშენებლობის ნებართვის როდის დაიწყებს, ეს არის მისი პირადი ნება და სურვილი. და იქ თქვათ კერძო საკუთრებაში მუნიციპალიტეტის მერიას რაიმე ტიპის ჩარევა და იძულება დამკვეთის მიმართ, რომ მოაწყოს სკვერი ან პარკი ან რაიმე, ამის სამართლებრივი უფლება არ აქვს, რა თქმა უნდა. მახინჯაურში მოსახლეობისთვის მხოლოდ მოუწესრიგებელი ცენტრი არ არის პრობლემა. როგორც ადგილობრივები ამბობენ, წყლის სისტემის რეაბილიტაცია 3 თვის წინ დასრულდა. თუმცა დაპირების მიუხედავად, კომპანია ეჯიტაშმა გზა პირვანდელ მდგომარეობაში აღარ მოიყვანა. თვეების განმავლობაში კი გაჩნდა ღრმულები, მზიანამინჩი მტვერი, წვიმაში კი ტალახია. დაამთავრეს ეს ყველაფერი, ცოტა მოხრეშეს და რო დაждდებო მოვალ თუ და გდგეს იმას ვიზამ თუ რა ქვია გავასწორებთო. Ну იმის შემდეგ აი ახლა მე 20 დღის ამ კიდევ შევხვდი ამ პრარაბს და უთხარი რომ დაგვეხმარეთ რაღაცა და იმის შემდეგ არავის არაფერი არ გაუკეთებ. მერის მრჩეველი ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტებში ირწმუნება, რომ წყლის სისტემის რეაბილიტაცია ჯერ არ დასრულებულა. ხოლო იმ მონაკვეთებზე, სადაც მილები უკვე მიწისქვეშ განათავსეს, სატესტო რეჟიმი იმდრომდე გაგრძელდება, ვიდრე დასახლებაში წყლის სისტემის წრე სრულად არ შეიკრება. შემიძლია გითხრათ, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე გადის როგორც სამომხმარებლო ქსელი, ასევე მაგისტრალური ხაზები, აღმავალი და ჩამავალი მილები, კონკრეტულად მახინჯაურის რეზერვუარისა, რომელიც ჯერ კიდევ სრულად არ არის დასრულებული, რომლის დასრულების მთელი სიგრძის დასრულების შემდეგ მოხდება მათი ტესტირება და შემდეგ მოხდება უკვე სრულად ასფალტის საფარის აღდგენა. მახინჯაურში წყლის სისტემის რეაბილიტაცია გეგმის მიხედვით 2017 წლის პირველ ნახევარში უნდა დასრულდეს.